Porque salve, tú pasó tan aparte el lobo. Vive salve, trans tumbreps, hace trans tan aparte el lobo. Europe liberal, suada su cuerno vidan. Vive salve, trans tumbreps, romble bits liberal, liberal, magram, liberal, gulchemat y robe. Tres, республикури партиისთვის მე-16 ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მე-16 ყრილობას ვატარებთ. თავისთავად ეს ამბავი, რომ რესპუბლიკური პარტია 16-ჯერ შეკრებილა საქართველოში და 16-ჯერ უმსჯელია იმაზე, თუ როგორ ემსახუროს უკეთ საკუთარ სამშობლოსა საკუთარ ქვეყანას. ეს უკვე ძალიან დიდი მონაპოვარია. გილოცავთ მე ამ მონაპოვარს. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ და არ უნდა დავიღალოთ ამისი აღნიშვნით, არის ის, რომ ჩვენ ერთმანეთი ვიპოვეთ ჩვენ სამშობლოში. ჩვენ ერთმანეთს გვერდში დაუდექით, ჩვენ ერთად ვიბრძოდით ძალიან მძიმე დღეებში და ჩვენ ერთად ვაგრძელებთ ბრძოლას და შრომას არანაკლებ მძიმე დღეებში, როდესაც ვართ ხელისუფლებაში. მიულოცოთ ეს ამბავი ერთმანეთს. პარტიის თავმჯდომარემ კალბატონ მახათუნამ თავისი კოლეგა საკრებულოს წევრები წარმოაჩინა დარბაზში. მე მინდა ყველას მოგილოცოთ ეს გამარჯვება და წარმატება ადგილობრივ არჩევნებში, მაგრამ რაღაცნაირად ის ვიგრძენი ცოტა და მე მინდა კოლეგა პარლამენტის წევრებს მოგესალმოთ და გთხოვთ აბრძანდეთ. და რომ არავის მოეჩვენოს, რომ მხოლოდ ესაა ჩვენი საპარლამენტო შემადგენლობა, მე მინდა ყველას, ვისაც გსურთ მომავალ პარლამენტში ყოფნა, აბრძანდეთ, რესპუბლიკელებო. ვის გინდათ მომავალ პარლამენტში რომ ვიყოთ? მეტი არა, ვის? Ყველას უნდა, ყველას გვინდა. Სწორია. გაგვიმარჯოს. Სწორია, ჩვენ უნდა ქონდეს ამბიცია. ჩვენ უნდა ქონდეს თავდაჯერება. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად პასუხისგებლობისთვის. საკრებულოს წევრობისთვისაც, პარლამენტის წევრობისთვისაც, მთავრობის წევრობისთვისაც და ცოტა უფრო მეტისთვისაც უკვე ამ ბოლო ხანებში. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ ჩვენ ევროპელ კოლეგებთან ერთად ევროპული საქმეები გადავწყვიტოთ. ევროპული საქმეების გადაწყვეტაში მივიღოთ მონაწილეობა. Როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ გვინდა ევროპის ნაწილი გავხდეთ, როდესაც გვინდა ვიყოთ ნატოს წევრი სახელმწიფო, როდესაც ვართ ძალიან ახლოს ევროკავშირთან სხვადასხვა სტრუქტურებში, ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას არა მარტო ევროპაზე, პრაქტიკულად გლობალური საკითხების გადაწყვეტაზე. და ჩვენ გვიწევს ამ საქმეებში მონაწილეობა. ჩვენი პარლამენტის წევრები, რომლებიც სხვადასხვა საპარლამენტო ასამბლეებში თუ სხვა ფორმატებში იღებენ მონაწილეობას, იქ იღებენ გადაწყვეტილებას არა მხოლოდ საქართველოსთვის. და ჩვენს პასუხისგებლობა მოგვემატება, გაგვეზრდება და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. ყრილობაზე, რა თქმა უნდა, ორი ძირითადი საკითხია ხოლმე განსახილველი. ერთი, რა გავაკეთეთ, რას მივახციეთ, მეორე, რას გემგმავთ, რა გვინდა, რა არის ჩვენს წინ. რა მოხდა ორი წლის განმავლობაში საქართველოში? Რისი მონაწილე იყო რესპუბლიკური პარტია? რესპუბლიკური პარტია იყო მონაწილე საქართველოში ჭეშმარიტად და მართლა დემოკრატიული სახელმწიფოს შენებლობის დაწყების. მე მინდა რომ აქ არ შეგვეშალოს ჩვენ სახელმწიფოს უკვე შექმნის და დასრულების არა, დემოკრატიული სახელმწიფოს შენებლობის დაწყების. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანაა, მეგობრებო, და ვის თუ არა ჩვენ კარგად მოგვეხსენება რა ეტაპები გამლო ქვეყანამ აი სწორედ ამ თვალსაზრისით. Ჩვენ გავიარეთ ძალიან ბევრი ექსპერიმენტი და ჩვენ გვინდა დავასრულოთ ექსპერიმენტები. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ვართ ევროპული ქვეყანა, ევროპული საზოგადოება, უნდა გავიხედოთ სწორედ იქეთ, იმ ცივილიზაციისკენ, სადაც მოხერხდა ის, რომ ადამიანები არიან თავისუფლები, დამოსობაში ადამიანებს არ შიათ, ადამიანებს არ ცივათ, ადამიანები დასაქმებულნი არიან, მათ აქვთ პერსპექტივა, მათ აქვთ განათლების მიღების საშუალება. Ეს გვინდა ჩვენ და თუ ეს გვინდა, მაშინ უნდა გავაგრძელოთ იმის კეთება, რაზეც პარტიის თავმჯდომარემ მოგვახსენა, ის რაშიც ვარ ჩართული კოალიციურ სისტემაში, პარლამენტში, მთავრობაში, საკრებულოებში თუ სხვაგან. ეს ძალიან რთული პროცესია, ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესია. ეს პროცესი ვერ ეტევა ვერც ერთი არჩეული პარლამენტის თუ მთავრობის ვადის განმავლობაში. საქართველოში ძალიან ბევრი რამ ხდება. უცნაური ამბები ხდება, უნახავი, ჯერ გარგაგონილი ამბები ხდება. სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას და მთელ პარლამენტს გვეუბნება, რომ თქვენ რაღაც კანონები არასწორად მიგიღიათ.
ამაზე ჩვენ ხანდახან ვბრაზდებით, არ მოგწონს. გვაქვს შენიშვნები, გვაქვს განსხვავებული მოსაზრებები. მაგრამ ვეგუებით ამ ძალიან ფუნდამენტურ საკითხს, რომ მართსაჯულება უნდა აღასრულოს სასამართლომ და დანარჩენები უნდა დავემორჩილოთ. ყველაფერი წესრიგშია სასამართლოში? არა. მაგრამ თუ ჩვენ ამ უწესრიგობის თუ პრობლემების მოგვარებას შევეცდებით იმ გზებით, რა გზებითაც ხვები შეეცადნენ, მეტი მეურვეობით, მეტი კარნახით, მეტი ის რა ქვია, დაწოლით, ზეწოლით და ასე შემდეგ, მაშინ ვერასოდეს ვერ მივიღებთ ჩვენ თავისუფალ და კვალიფიციურ სასამართლოს. თვითმართველობები უპრეცედენტო ნაბიჯი გადაიდგა, აქ ძალიან ბევრი ბრძანდებით სწორედ ის ხალხი, ვინც ყველაზე უკეთიცით რა გაკეთა თვითმართველობის დამკვიდრების თვალსაზრისით, მაგრამ ესეც ჯერ შუამდე მიყვანილი საქმეც არაა. ბევრი რამე გასაგრძელებელია. თვითმართველობას თუ არ ექნება თავისი ეკონომიკური და ფინანსური საფუძველი, თუ არ იქნება მართლაც ჭეშმარიტი დამოუკიდებლობა იმ საკითხებში, რა საკითხები თვითმართველობისთვისაა განკუთვნილი კონსტიტუციით და კანონით, მაშინ გაგრძელდება ის ფიქცია, რაც დიდი ხანია იყო ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ეს ვეღარ გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ გადავდგით ის ნაბიჯები, რომელიც პროცესს შეუქცევაც ხდის. პირდაპირ არჩეული მერები და გამგებლები ნელ-ნელა, მაგრამ იმკვიდრებენ თავიანთ პოზიციებს. ყველგან ვერა, ყველგან არ არის ჯერ ეს იმ დონეზე, როგორც გვინდა, მაგრამ პროცესი სწორი მიმართულებით მიდის. სერიოზული საკითხები გვაქვს პარლამენტში, ამაზე საუბრი თავს არ შეგაცხეთ, იმიტომ რომ იმ ტიპის პარლამენტი, იმ ტიპის მთავრობა, იმ ტიპის პრეზიდენტი, რომელიც ევროპულ სახელმწიფოს საქართველოს ეკადრება, ჯერ კიდე მისაღწევია საქართველოში. ჩვენ ეს ვიცით და სწორედ ამიტომ ვართ საჭირო ჩვენ საქართველოსთვის. იმიტომ რომ ჩვენ არ გგონია და არ თვლით რომ საქმე დასრულდა და გაკეთებულია ყველაფერი. ჩვენ გვინდა მეტი ანგარიშვალდებულება მთავრობის პარლამენტის წინაშე. ჩვენ გვინდა მეტი აქტიურობა პარლამენტის კონკრეტულ საკითხებზე, არამხოლოდ პოლიტიკურ საკითხებზე. ჩვენ გვინდა მეტი შეიარაღება იმითი, რომ მოქალაქეებს კარგად აუხსნათ რა გადაწყვეტილებას ვიღებთ და ამ გადაწყვეტილებამ რა შედეგი მოიტანა. ამ ნაწილში ჩვენ რესპუბლიკელებს ასევე გვჭირდება მეტი მუშაობა. ხანდახან რჩება განცდა და არ ამგონია მარტო ვიყო ამ განცდაში, რომ ჩვენ ასევე დრო გვჭირდება იმისთვის, რომ სახელისუფლებო პარტიადაც ჩამოვყალიბდეთ. იმიტომ რომ ჩვენი შექმნის და განვითარების ისტორია ეს იყო ოპოზიციონერობა. და ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი. პოლიტიკური პარტია, რომელსაც არ აქვს ოპოზიციური გამოცდილება, მაშინ მას არ აქვს კრიტიკის, თვითკრიტიკის, ანალიზის უნარი და ასეთი პარტიის მიშვება ხელისუფლებასთან არის სახიფათო. მაგრამ ჩვენ გვჭირდება სახელისუფლებო უნარჩვევების ჩამოყალიბებაც. და ეს კიდევ ცალკე და სხვა ნაწილია პოლიტიკური ცხოვრების და პოლიტიკური გამოცდილების. იმიტომ რომ ოპოზიციაში ყოფნისას ჩვენი მთავარი საქმეა სიტყვა. ხელისუფლებაში ყოფნისას ჩვენი მთავარი საქმეა საქმე. და ის საქმე, როგორ უნდა ვაკეთოთ და როგორ წარმოვაჩინოთ და როგორ აუხსნათ ჩვენ საზოგადოებას, როგორ მოვისმინოთ მათი მოსაზრებები, რომელიც საქმედ უნდა ვაქციოთ, ამას ჯერ კიდევ დიდი ყურადღების მიქცევა ჭირდება. ეს პროცესია, ჩვენ პირველად ვართ სახელისუფლებო სისტემის ნაწილი ასეთი ხანგრძლივი პერიოდით, 3 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ პირველი ასეთი, ასე ვთქვათ, მცდელობა 2060 წლებში პრაქტიკულად სამთვესაც არ გაგრძელდა. ფორმალურად 6 თვის მერე გაფორმდა რესპუბლიკური პარტიის ოპოზიციაში გასვლა, მაგრამ ვიცით იმ პროცესის მონაწილეებმა, რომ ადრე გაზაფხულზევე, თებერვლის ბოლოსკენ, უკვე რესპუბლიკური პარტია აღარ იყო სახელისუფლებო სისტემის ნაწილი. ასე რომ ეს ჩვენ პასუხისმგებლობასთან ერთად ძალიან დიდ გამოცდილებას ვძენს და ეს გამოცდილება უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ქვეყნის და ხალხის საკეთილდღეოდ. ხშირად საქართველოში გვექნება შთაბეჭდილება, რომ აღრეულია ხოლმე ყველაზე ფუნდამენტური საკითხი. რა არის პარტია და რა არის პარტიის დანიშნულება და მოვალეობა. და ხშირად კოლეგებს ავიწყდებათ, რომ პარტია ეს არის ნაწილი. და ნაწილი არსებობს მთელისთვის, ქვეყნისთვის. ჩვენ რესპუბლიკელებმა კარგად ვიცით, რომ რესპუბლიკური პარტია არსებობს საქართველოსთვის. ჩვენ ვემსახურებით ქვეყანას, სახელმწიფოს და არაპირიქით. აქედან მოდის მერე
ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც რესპუბლიკურ პარტიას აკისრია, ეს არის მრავალპარტიულობის დამკვიდრება. დიახ, ჩვენ რესპუბლიკურმა პარტიამ ჩვენ საკუთარ ამოცანად უნდა ვაქციოთ არამხოლოდ ჩვენი საკუთარი პარტიის განვითარება, არამედ ზოგადად პოლიტიკური სივრცის და პოლიტიკური სისტემის მოწესრიგება, გაუმჯობესება და მრავალპარტიულობამდე მიყვანა. ამისთვის მნიშვნელოვანია ის, რაც საკონსტიტუციო ცვლილებების შედეგად მოხდა, საპარლამენტო მართველობაზე გადასვლა. ეს პირდაპირ უბიძგებს ქვეყანას იქეთ, რომ პოლიტიკური პარტიების როლი გაიზარდოს, მაგრამ ამას სჭირდება შემდგომი ნაბიჯები: კოალიციური ურთიერთობების კულტურის ჩამოყალიბება და დახვეწა. ჩვენ ამ თვალსაზრისითაც ძალიან სერიოზული ფუნქცია გვაკისრია. მე ამ მაღალი ტრიბუნიდან მინდა განვაცხადო ძალიან ვიღაცისთვის შესაძლოა ამბიციური ფრაზა: თუ არა რესპუბლიკური პარტია, მართველი კოალიცია ვერ შედგებოდა. მე ამას ვამბობ არამხოლოდ რაღაც ემოციებით, არამედ ცოდნით. და თუ ვინმე იცის რამე იმის თაობაზე, როგორ შეიქმნა კოალიცია, როგორ მიმუშაობდა კოალიცია დღემდე და როგორ მუშაობს ის დღეს, მე მგონი მეც ვარ ერთ-ერთი და მე მინდა ეს ყველა მიცოდეთ. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ამაყები ყველაფერი იმითი, რაცაც კოალიცია მიაღწია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ გვეკისრება პასუხისმგებლობა ყველაფერი იმაზეც, რასაც კოალიცია ვერ მიაღწევს ან რაშიც რაიმე პრობლემა და ჩავარდა ექნება. ეს ერთი. და მეორე, ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ გვაკისრია დიდი პასუხისმგებლობა. ჩვენ ვართ შედარებით მომცრო სუბიექტი კოალიციის, მაგრამ არანაკლები პასუხისმგებლობით ვინმე სხვაზე. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენი პარტნიორების უმრავლესობა სწორედ ასე უყურებს ამ საკითხს და ეს იქნება, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ უახლოეს ხანებში გავაკეთოთ სერიოზული განაცხადი მომავალი არჩევნებისთვის. აქ ეს საკითხი რაღაცა სხვა კონტექსში დაისვა. თუ მომავალ არჩევნებს როგორ ხედავთ, როგორ უნდა მოიქცეს პარტია, მე მინდა გითხრათ, რომ ის საკითხი, თუ მომავალ არჩევნებზე პარტია რა ფორმით და როგორ მიდის, მე მგონია, რომ სწორედ ამისთვის ვირჩევ ჩვენ ეროვნულ კომიტეტს. ეროვნული კომიტეტი სწორედ იმიტომ არის საჭირო, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილება მიიღოს ძალიან ბევრი ფაქტორის აწონდაწონით და ძალიან ხშირად არა ერთი დღის განმავლობაში, არამედ ძალიან რაღაცა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ რაიმე გადაწყვეტილება იმის თაობაზე ყრილობის მიერ, რომ ვართ კოალიციაში, ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მეგობრებო, რა კოალიციაზე ვსაუბრობთ? ემატება ვინმე, აკლდება ვინმე, რაღაცა სხვა ვერსიებია, უამრავი ასეთი საკითხებია. ამიტომ ეროვნული კომიტეტი დღეს სწორედ ისე უნდა ავირჩიოთ, ის ხალხი უნდა ავირჩიოთ ეროვნულ კომიტეტში, ვისაც ვანდობთ მსგავს ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. მე დარწმუნებული ვარ, ამ გადაწყვეტილებების მიღება ახლადარჩეულ ეროვნულ კომიტეტს მოუწევს მალე და არა არჩევნებამდე 2-3 თვით ადრე. ეს კოალიციური სისტემისთვის, პარტნიორებისთვის, ეს ყველასთვის ცნობილია, ყველა ამისთვის ემზადება, ამიტომ ამ საკითხში მე მგონი სიცხადე მალე იქნება შეტანილი. მე მინდა 2 სიტყვით შეგახსენოთ იმის თაობაზე, თუ რა პირობებში გვიხდება ჩვენ საქართველოს ცხოვრება დღეს, როდესაც ერთი მხრივ ჩვენ მივახციეთ მნიშვნელოვან საერთაშორისო წარმატებებს, გავხდით ევროკავშირთან ასოცირებულ რეჟიმში მყოფი ქვეყანა, მოვიპოვეთ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ევროკავშირთან, სადაც გვექნება უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირთან, მაგრამ ამ ყველაფერს თან დაერთო ის გართულებები, რომელიც რეგიონშია, ჩრდილოეთში, სამხრეთში, და არის ყველა მიმართულებით. ამ ყველაფერმა ჩვენ არ მოგვცა შესაძლებლობა, რომ აი ამ საერთაშორისო წარმატებების კონკრეტული შედეგი მიგვეტანა კონკრეტულ მოქალაქეებამდე და კონკრეტულ ოჯახებამდე. იმიტომ რომ თავისუფალი ვაჭრობა მაშინ არის შედეგის მომტანი, როდესაც მას მართლა აქვს თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობა. ჩვენ ერთდროულად თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში შევედით და ამასობაში სხვადასხვა ტიპის სანქციების, ბარიერების, ომით გამოწვეული თუ პოლიტიკური სანქციების პირობებში გვიწევს მუშაობა. ამან, რა თქმა უნდა, გარკვეული შეფერხება გამოიწვია
მაგრამ ეს უნდა დავძლიოთ, იმიტომ რომ თითოეულმა მოქალაქემ უნდა დაინახოს, რომ ევროპა ეს არის არა რაღაც სანუკვარი ოცნება, რომელიც და ტურისტული დანიშნულება, არამედ ის მიმართულება, რომელსაც სარგებელი მოაქვს ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გაუმკლავდეთ იმ უსაფრთხოების ამოცანებს, რაც ქვეყნის წინაშე დგას. დღევანდელი მდგომარეობით ვიცით, რომ ვითარება უკიდურესად დაძაბულია. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ პოლიტიკის გაგრძელება, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ რესპუბლიკელების ძალიან სუყე და სერიოზული მონაწილეობით შეიმუშავა, რომ ჩვენ გვართ პრინციპულები და არა ჯიუტები. ჩვენ ვართ ჩვენი დასავლელი პარტნიორების საიმედო დასაყრდენი რეგიონში და არა სიურპრიზების შემქმნელი. ჩვენ ვართ გონიერი მონაწილე ამ პროცესის და არა ემოციური მონაწილე. ამიტომ ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით და უნდა ვაკვირდებოდეთ იმას, თუ რა ხდება მსოფლიოში. იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ერთადერთი და ჩვენ არ ვართ სამყაროს ცენტრი, როგორც ხშირად წარმოუდგენია ხოლმე ხალხს, განსაკუთრებით ავტორიტარიზმის ბაცილით შეპყრობილებს. ამიტომ ჩვენი რაციონალური პოლიტიკის წყალობით უნდა გავაგრძელოთ წინსვლა დასავლეთისკენ, ევროპისკენ, ნატოსკენ, უნდა შევამციროთ საფრთხეები ჩრდილოეთიდან. უნდა განვამტკიცოთ ურთიერთობა ჩვენს უშუალო მეზობლებთან, თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან და ამ ხაზს უნდა გავყვეთ ყველა მიმართულებით, იქნება ეს პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა მიმართულებები. ამას ჭირდება რესპუბლიკელების მხრიდან დამატებითი ძალების მობილიზება. მე მახსოვს წინა ყრილობაზე აქ მდგომმა, როდესაც თქვენ გესაუბრებოდით, ეს სიტყვა ამ სიტყვებითაც მოგმართეთ, რომ მოხარული ვარ იმითი, რომ ამ დარბაზში თავმოყრილია ამხელა გამოცდილება და ცხოვრებისეული სიბზნით დამძიმებული ადამიანები ძანდებით, გადავხედოთ ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მეტი ახალგაზრდული ენერგია და შემართება. მეტი ახალგაზრდული ენერგია და შემართება გვჭირდება ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ მომავალ საქართველოსზე და ვისთვისაც საქართველოს ვაშენებთ, აი ის ხალხი გვჭირდება უფრო მეტად ჩართული ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. მათი ხმები მეტად უნდა გვესმოდეს, მათი პასუხისგებლობა მეტად უნდა გამოუკვეთოთ და ეს იქნება პარტიის ამოცანა. მე დარწმუნებული ვარ, უახლოესი ორი წლის განმავლობაში ბევრ სხვა ამოცანასთან ერთად. ჩვენ ტრადიციულად ყავდა ბევრი მოწინააღმდეგე ქვეყნის შიგნით, ეს გაგრძელდება და ჩვენ ამას უნდა გაუსწოროთ თვალი. იმიტომ რომ ჩვენი პარტიის და ჩვენთან ერთად ბევრი სხვა ადამიანების მონაპოვარი სარგებლობა ყველას უხარია, ყველას უნდა. დამოუკიდებელ საქართველოზე წლების თვალწლეულების წინ ძალიან ცოტა ლაპარაკობდა. დღეს ყველას უხარია დამოუკიდებელი საქართველო. თავისუფლება ყველას უნდა, მაგრამ უნდა რომ ამასობაში ეს მოხდეს რაღაცაა ისე, რომ სხვა არ იყოს თავისუფალი. ამიტომ ჩვენი პოზიციები, ჩვენი იდეები, ეს ჭირდება ქვეყანას და უნდა გავაგრძელოთ ეს ყველაფერი. ამასობაში დასასრულს მინდა ერთ საკითხზე ცოტა ფიგურალურადაც მოგახსენოთ. ჩვენ გვჭირდება მეტი ადამიანის მხარდაჭერა. ჩვენ გვჭირდება დამატებითი სწავლა განათლება, მე ვიტყოდი იმისთვის, რომ მეტი ადამიანი მოვიმხროთ. მეტმა ადამიანმა დაინახოს ჩვენ რას ვაკეთებთ. ამას ვაკეთებთ, ჩვენი უცხოელი კოლეგებიც გვპირდებიან, რომ დაგვეხმარებიან ამ ნაწილში, მაგრამ არის ერთი თემა, რომელიც ჩვენ თავად უნდა მოვახერხოთ. ცხვირის აწევა და თავის აწევა. ეს არის პრაქტიკულად ერთ და იგივე მოქმედება. ერთ და იგივე კუნთები უზრუნველყოფენ ამ ამბავს. მაგრამ განსხვავება ძალიან დიდია. ცხვირის აწევის დროს ტვინის ერთი უჯრედებიდან მოდის ეს რეცეპტორები, თავის აწევის დროს ტვინის სხვა უჯრედებიდან მოდის ეს სიგნალი კუნთებამდე. მოდით ცოტა დავწიოთ ცხვირი, ავწიოთ თავი და გავიდეთ წინ. მაშინ გაცილებით მეტი ხალხი გამოყვება ჩვენ. დიდი მადლობა.